მოგესალმებით ყველას, ისევ და ისევ გიბრუნდებით ვიდეო რეაქციით Battle-ზე FIBA 2024-დან. ამ შემთხვევაში ერთმანეთს შეხვდებიან დობრინ დობრევი და ლი დოჰიუნ. არც ერთი მათგანი არ ვიცი. სანამ დავიწყებდეთ ვიდეოს, იქამდე გეტყვით, რომ ძალიან მარტივად შეგეცდილათ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ამაში ხელს არავინ არ გიშლით. ცუცას არაფერს არ ვაკეთებ რეალურად. მე მგონი პირიქით კარგს ვაკეთებ და შეგიძლიათ ასევე ვიდეოებიც დაალაიქოთ ხოლმე. Ну, შეიძლება რომ ასეთი მეთოდით ვიდეო უფრო გავარდეს. არ ვიცი ეს რამდენად მართალია, მაგრამ ასე ამბობენ. მოკლედ, ძალიან გამახარებ თუ ამას იზავთ. დავიწყოთ. აჰა, ეგრევე დავიწყეთ. ლი, ესე არ შეიძლება. ეს გამოუვიდა, ძალიან კაია. წავიდა, წავიდა. ოუ, კაია. აუ, მხარი მე მეტკინა ხა აქ. ოუ, რა? ხშირად არ მინახავს მასეთი მოძრაობა, ამიტო დაიყო. ორმაგი, ვაჰ! არა, კაი იყო, ორმაგი უკანა დაატრიალა. სტრატ პლანჩე, ფულ პლანჩე ძალიან ცუდი იყო. არა. სტატიკაში რაღაცა მოიკოჭლებს ის. ლი. დაია. ო, რა სიმაღლე აიღო თან. ოპა, კაია. კაია, კაია. ცოტა სტატიკა ისევ დაგვიბრუნდა. სტრატ მალტუსი, ოღონდ ცოტა ცუდი ხარისხით იყო. კაია. ამასაც არ აქცერებ დაჭიმული. ლამაზია უბრალოდ, ლამაზია. ეფესტო ჩვენია. მიდი, მიდი, ბოლო დაამთავრე ლამაზად. კაია. კაია. ისევ ეს ჩაეთვლებოდა ალბათ. ეს არ ვიცი ხა ჩაეთვლებოდა თუ არა. ალბათ შეეთრებოდა ძირს არ ჩამოვარდნილა. მაგრამ ისე მაგარი იყო. ოპა. ესე იგი, სუ მარტო დინამიკას აკეთებს, ანუ მარტო დინამიკით ვერ მოიგებ. სტატიკა უჭირს. აი, რა ცუდი პლანჩე არის, ანუ იცი რა არის თან. ცუდი ფორმით აკეთებს, რა, ცერები რო არა თან დაჭიმული. რაღაცა ბაყაყის ფორმაა რა. ლანჩეს აქვს ბაყაყის ფორმა. ეს სპორტსმენი გამარჯვებს ახლა. ალბათ აქ თქვენც მეთანხმებით ამაში, რადგან სტატიკაც კაი აქვს, დინამიკაც კაი აქვს. როგორც იქნა ჰენდსტენდი. თვითონაც ხვდება რომ გამარჯვებს ალბათ და ფულს არ შვება, ანუ ყველაფერს სტრადლე შვება. ან შეიძლება გამძლობის მხრივ ვეღარ გცნობს ისე თავს რომ ფულ მალტოსი გან ფონ პლანჩი ქნის. ვა, კაია. ისევ სტრადლე იქნება ალბათ. ხო. ეს არ ჩაეწვა, ეს ცუდი იყო ბოლოს ასე, მაგრამ ალბათ მოიგო კიდევაც. ნახოთ, აბა ნახოთ. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. მეგობრებო. მესამე ბათლიც დასასრულს მივახლოვდა და დასრულდა კიდევაც. ალბათ აქაც დამეთანხმებით რომ სამართლიანად გავიდა შემდეგი სპორტსმენი, ანუ ეს სპორტსმენი შემდეგ ეტაპზე. დამეწერეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებები და დაერთდეთ შემდეგ ვიდეოს.